Verbovetsi Ungretis sazgvridan randomime kilometrshi mdebareobs da ert-ertia Ukrainis im randomime regionidan, romeltats rusuli raketebi ar mitsudenia. Zakarpatiis regionis soplebis umetasobis mskavsad Verbovetsi utsnauri simshvide dgas. Sakhlebi dakhululia, baghebi ki mitovebuli. Akidan beurma, ziritadat etnikurma ungrelebma teritoria datoves. Ახლა უკრაინაში მცხოვრები ეთნიკური უნგრელებისთვის ბევრად უფრო ადვილია უნგრეთის პასპორტის აღება. Ადგილობრივები ამბობენ, რომ ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით მებრძოლი ასაკის მამაკაცები, საზღვრის მიღმა გადავიდა, რათა თავი დააღწიონ ომს და სამხედრო გაწვევას. Zakarpatiis რეგიონი წარსულში ავსტრო-უნგრეთის იმპერიის ნაწილი იყო. Აქ ბევრი ადამიანი ჯერ კიდევ უნგრულად საუბრობს. Კაცების უმეტესობის წასვლის შემდეგ უკან ბავშვები, ქალები და ხანდაზმული ადამიანები დარჩნენ. Ყოველდღე Natalia Siposi Verbovetsidan საზღვარს კვეთს და უნგრეთში ბატარეების ქარხანაში გადადის სამუშაოდ. Ომის დაწყების შემდეგ ცხოვრება გართულდა. Ბევრი ოჯახი წავიდა და სამუშაო ადგილები კარპატების მხარეში ეთნიკური უნგრელებისთვის აღარ არის. Უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი კარგია, მან დაგვა საქმა. უნგრეთი ძალიან განსხვავებულია. 2017 წელს კიევმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც ამ რეგიონებში უკრაინული ენა სავალდებულო გახდა. Ეთნიკურმა უნგრელებმა ეს დისკრიმინაცია დაღიქვეს. უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა ეს საკითხი პოლიტიკურად აქცია და ამ მიზეზით უკრაინის ევროკავშირთან გაწევრიანების მოლაპარაკებების დაბლოკვა განიზრახა. ევროკავშირმა მოახერხა დაერწმუნებინა ორბანი, რათა მას დაეტოვებინა ოთახი, როდესაც მათ კენჭი უყარეს დეკემბერში კიევთან მოლაპარაკებების დაწყებას. Ucrainam canoni ucue șețuala, da Zakarpatiis ungrul skoleps, șeuzliat sauleba ungrulat zarmarton. Tumca zogierti adgilobrivit lisrom, at politicuri tamașist prisireneben. Ხშირად ეთნიკური დაძაბულობა, რომელიც შემოდის ამ მრავალ ეთნიკურ სივრცეში, გარედანაა გამოწვეული. Აქ გვერდიგვერდ მცხოვრებ ადამიანებს ამ ტერიტორიის მკვიდრ მოსახლეობას ძირითადად არანაირი პრობლემა არ აქვთ ერთმანეთთან. Ხშირად დაძაბულობა ხელოვნურად მწვავდება. Ბევრი ადგილობრივი ამბობს, რომ ყველაზე დიდი პრობლემა სიღარიბია და არა პოლიტიკა. Ზოგს კომუნისტური დღეების ნოსტალგიაც კი აქვს, მაგალითად მარიკას ვერბოვეცის 81 წლის მცხოვრებს, რომელმაც გვარი არ დაასახელა. Მთელი სოფელი წავიდა, აქ ვეღარაფერს გააკეთებ. Შიმშილით მოკვდებოდნენ, რომ არ წასულიყვნენ. Სამუშაო არ არის. Როცა ფერმის კოლექტივი გქონდა, შეგვეძლო ცხოვრება იმ რამდენიმე გროშით, რასაც ვიღებდით. Verbovetsi ფრონტიდან შორსაა, მაგრამ ომმა საზღვრისპირა სოფლები დააცარიელა და დარჩენილთათვის ცხოვრება კიდევ უფრო გაართულა. Henry Ridgewell, Ani Chikwadze, Amerikis Hma, Ukraina.